ამ დროისათვის ამომრჩეველთა აქტივობამ შეადგინა 99.84%, რაც რაოდენობრივად არის 1.26.480 ამომრჩეველი. 51 მუხლის 1 პუნქტის შესაბამისად, დამკვირვებას უფლება აქვს დაკვირდეს ამომრჩეველთა სიებში ამომრჩეველთა რეგისტრაციას, საარჩევნო ბიულეტენებისა და სპეციალური კონვერტების გაცემას და ასე შემდეგ. სესკოს დადგენილების თანახმად, დაუშვებელია ისეთი ინფორმაციის გადაღება, რომელიც არ განეკუთვნება საჯარო ინფორმაციას, მათ შორის ამომრჩეველთა სიების საარჩევნო კომისიისათვის განკუთვნილ სამაგიდო ვერსიას. შესაბამისად, სამაგიდო ვერსიის ფოტო-ვიდეო გადაღება არის დაუშვებელი. ხობის საარჩევნო ოლქში ნომერ 31 საარჩევნო უბანზე ბიულეტენების შეკვრაში, რომელიც აპინძული არის 50 ცალად, აღმოჩნდა 1 ცალის სხვა ოლქის ბიულეტენი, კონკრეტულად ზუგდიდის ნომერ 31 საარჩევნო ბიულეტენის 1 ბიულეტენი, რაც სავარაუდოდ სტამბის მიერ დაშვებული შეცდომა არის, კომისიამ შეადგინა ოქმი და, რა თქმა უნდა, აღნიშნული ბიულეტენი არ ყოფილა გამოყენებული კომისიის მიერ. ასევე გავრცელდა ინფორმაცია, თითქოს მარნეულის ნომერ 99 უბნიდან გაიტაცეს გადასატანი საარჩევნო ყუთი. საარჩევნო ადმინისტრაციამ გადაამოწმა ინფორმაცია და ეს ინფორმაცია არ შეესაბამება სინამდვილეს.